საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი უკრაინაში დაიწყო. სალომე ზურაბიშვილი შეხვედრებს უკრაინის პირველ პირებთან გამართავს. ეს შეხვედრები მნიშვნელოვანია, რადგან ამას წინ უძღოდა პრობლემები საქართველო-უკრაინის დიპლომატიურ ურთიერთობაში. დაახლოებით 1 წლის განმავლობაში საკუთარ მოვალეობას ვერ ასრულებდა საქართველოს ელჩი უკრაინაში. ამ წუთებში ორი ქვეყნის პრეზიდენტი ხვდება ერთმანეთს შეხვედრებს კიევში. თვალსადევნებს ჩვენი კორესპონდენტი ქეთი ხიდიშელი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ქეთი, გისმენთ, დაიწყო თუ არა შეხვედრა ვოლოდიმირ ზელენსკისა და სალომე ზურაბიშვილს შორის? საქართველოს პრეზიდენტი უკვე მარიინსკის სასახლეში იმყოფება. აქ გაიმართა დახვედრის ოფიციალური ცერემონია, რის შემდეგაც უკვე პირისპირ მოლაპარაკებები დაიწყო საქართველოსა და უკრაინის პრეზიდენტებს შორის. ეს შეხვედრა პროტოკოლით გათვალისწინებულია დაახლოებით 9 საათი, რის შემდეგაც უკვე მოლაპარაკებები გაგრძელდება გაფართოებულ ფორმატში და ამ შეხვედრებს დაესწრებიან საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლებიც. ქართულ დელეგაციაში არიან როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები და მათ შორის არის ოპოზიციონერი დეპუტატი ლებან იოსელიანი. რაც შეეხება განსახილველ საკითხთა ჩამონათვალს, ბუნებრივია ამ შეხვედრებზე მხარეები განიხილავენ საქართველო-უკრაინის სტრატეგიულ პარტნიორობას და ბუნებრივია, რომ ორი ქვეყნის ლიდერი გვერდზე ვერაულის იმ საერთო პრობლემას, რასაც ქვია რუსული ოკუპაცია. რაც შეეხება ამ ვიზიტის მნიშვნელობას, როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესსამსახურმა განგვიმარტა, ბოლო 15 წლის განმავლობაში ეს არის პირველი ოფიციალური ვიზიტი პრეზიდენტის უკრაინაში და გეტყვით, რომ ამ ვიზის წინ უძღოდა გარკვეული პრობლემები საქართველო-უკრაინის დიპლომატიურ ურთიერთობაში, მაშინ როდესაც ვოლოდიმირ ზელენსკიმ რეფორმების საბჭოში დანიშნა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. საქართველოს ხელისუფლებამ ელჩი უკრაინიდან გამოიწვია კონსულტაციებზე. ჩვენ მაშინ ვისმენდით საქართველოს ხელისუფლების მხრიდან გარკვეულ კრიტიკას და მათ შორის სალომე ზურაბიშვილმაც არადიპლომატიურად შეაფასა აღნიშნული გადაწყვეტილება, თუმცა ერთ წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოს ელჩი უკრაინაში დაბრუნდა და როგორც ხედავთ, ეს ოფიციალური ვიზიტიც ხორციელდება. სახელო საკითხებს შორის არის ორმხრივი ურთიერთობის თემატიკა, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხები, საერთაშორისო ორგანიზაციის ფარგლებში ურთიერთმხარდაჭერის და თანამშრომლობის თემატიკა. ცხადია, საუბარი შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას. ფიქრობთ, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში აღარ იქნება აღარანაირი პრობლემა და ჩვენ კონკრეტულ შედეგებზე ორიენტაციით გავაგრძელებთ ამ ურთიერთობების მხარდაჭერის, ერთმანეთის მხარდაჭერის და ჩვენთვის მნიშვნელოვანი თემების მიმართულებით თანამშრომლობას და ამ ურთიერთობების გაღრმავებას. იწყება გადატვირთვა იმ ურთიერთობის, რა პრობლემაც იყო ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებში, ვიცით, ბოლო 1 წლის ამბები, როდესაც იყო ეს რაღაცა პაუზა ორ ქვეყანას შორის, რაც აზიანებდა რა თქმა უნდა ამ ურთიერთობას. ფიქრობ, რომ ამაზე უფრო დიდი მეგობარი, რა თქმა უნდა, საქართველოს ძალიან ცოტა ყავს, უკრაინას გულისხმობდეს. თელმა ჩვენმა ხანგრძლივმა ურთიერთობამ და ისტორიამ არაერთის დაადასტურა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობი იყოს იმ სიმაღლეზე, რომ არანაირი ბზარი, არანაირი რაღაცა კითხვის ნიშანი არ იყოს ორ ქვეყანას შორის.